გამარჯობა მეგობრებო, მე ბაფი ვარ და დღეს Netflix-ის სამი ფილმის მოკლე განხილვას შემოგთავაზებთ. პირველი ფილმი, რომელზეც გესაუბრებით, არის The Two Popes. ფილმის რეჟისორი ფერნანდო მეირელესია, ალბათ, არ ვიცი როგორ ეკითხება, და მთავარ როლებს ენტონი ჰოპკინსი და ჯონათან პრაისი ასრულებენ. ამ ფილმზე დიდად არაფერი მაქვს თქმელი, საკმაოდ მოსაწყენი იყო ჩემთვის და რაღაც ცოტა ლოგიკური გადაწყვეტილებები შევნიშნე ფილმში, თვითონ გადაღების სტილის ასპექტში. ფილმი ახლანდელი და წინა რომის პაპების დიალოგებია, წინა უფრო კონსერვატორია და ახლანდელი პოპ ფრანცისი უფრო ლიბერალი. ფილმი პოპ ბენედიქტ მე-16-ს გადადგომამდე ხდება და ეს ორი განსხვავებული შეხედულება ბების მქონე სასულიერო პირი თავიანთ აზრებს უზიარებს ერთმანეთს. თუ მოახერხეთ ამ სიტუაციის გონებაში წარმოდგენა, შეგიძლიათ მიიჩნიოთ, რომ ფილმი ნანახი გაქვთ. რასაკვირველია, ვაზუიადებ ცოტას, მაგრამ მაინც. პოპ ფრანცისის ცხოვრების ისტორია და ცხოვრების წესიც ნაჩვენებია ფილმში, მაგრამ სიმართლე გითხრათ, boring. ფილმის გადაღების მთელი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ საინტერესო ისტორიას შესაფერისი აუდიოვიზუალი შეუსაბამო და ასე გადმოსცე ეს ისტორია. The Two Popes-ის ვიზუალში არაფერია საინტერესო, დამაინტრიგებელი ან ჩამთრევი. პირიქით, ერთი დიალოგი ისე იყო გადაღებული, რომ ნერვები დამაწყდა. ეს ორი მოხუცი ერთმანეთს ეკამათება ბაღში და თან სეირნობენ. და ამ დროს ეს რატომღაც შეიქი ქემით არის გადაღებული. მაშინ, როდესაც სცენის მთავარი ფოკუსი მსახიობების შესრულება უნდა იყოს, დაძაბული დიალოგის სცენებში, როგორც წესი, ასე ხდება ხოლმე. შეიქი ქემით მსახიობების შესრულების წარმოჩენა როგორ უნდა მოხერხდეს? ან რა დატვირთვა ან მიზანი აქვს ამ სტილით გადაღებას ამ კონკრეტულ მომენტში? ეს ფილმის დასაწყისში ხდება და ისე იმოქმედა ნერვებზე, რომ დანარჩენ ფილმს გაღიზიანებს ნებულმაყურე. ბევრს აღარ გავაგრძელებ ამ ფილმზე საუბარს და უბრალოდ გეტყვით, რომ ძალიან ჩვეულებრივი, არაგამორჩეული ფილმია. ერთადერთი განსაკუთრებული და გამოკვეთილად დადებითი ასპექტი ფილმში ჩემი აზრით სახეობების თამაშია. ენტონი ჰოპკინსი და ჯონათან პრაისი ორივე ნომინირებული იყო ოსკარებზე. ჩემი აზრით გაუმართლებელი ნომინაციებია სხვა ფილმებთან და შესრულებებთან შედარებით, მაგრამ მაინც ამ სხვა ფილმებზე და შესრულებებზე უკვე შემდეგ ვიდეოში მოგახსენებთ. ენტონი ჰოპკინსი და ჯონათან პრაისი რა დაუბრუნდე. სუპერ პროფესიონალები არიან და ფანტასტიკურად ასრულებენ თავთავიანთ როლებს. თუმცა ისიც გასათვალისწინებელია ჩემი აზრით, რომ იმდენად ნიჭიერია ეს ორი მსახიობი და იმდენად გამოცდილი, რომ არ ამგონია დიდად გაჭირვებოდათ ამ როლების მორგება, ათვისება და შესრულება. ჯონათან პრაისის ესპანური კი ცოტა ყურში ცუდად მხვდებოდა, მით უმეტეს ხუან მინუხინის ლაპარაკთან შედარებით, რომელიც მისსავე ახალგაზრდობას თამაშობს, მაგრამ ეს მსახიობები რომ არა, ალბათ ძალიან მეწყინებოდა ჩემი ცხოვრების 2 საათი სამ ფილმში დახარჯვა. და ახლა ძალიან არ მეწყინა, მარტო ცოტა თიმეწყინა. მოკლედ, წინა ვიდეოში სადედ მამო ფილმებს ლაპარაკობდი და ეს საერთოდ საბებიო ბაბუო ფილმია. არ ხუმრობ, ბებია ბაბუებს მოეწონებათ და თქვენ ჩაგეძინებათ ალბათ. მაპატიეთ, რომ ესეთი მკაცრი ვარ, მაგრამ Netflix-ის მეორე ფილმი, რომელზეც მინდა დღეს ორიოდე სიტყვით გითხრათ, არის უსაყვარლესი ორგანზომილებიანი ანიმაციური ფილმი Klaus, რომლის რეჟისორებიც სერხიო პაბლოს და კარლოს მარტინეს ლოპესი არიან. ფილმში მთავარ როლებს ჯეისონ შვორცმენი, ჯეი.კეი. სიმონსი და რაშიდა ჯონსი ახმოვანებენ. ეს უსაყვარლესი ანიმაციური ფილმი იმაზეა, თუ როგორ შეიქმნა სანტა კლაუსის მითი. თვითონ ანიმაცია ულამაზესია. მე ზოგადად ძალიან მიყვარს ორგანზომილებიანი ანიმაცია, რადგან როგორც წესი, დროს ბევრად უკეთესად უძლებს ვიდრე სამგანზომილებიანი ბიანი CGI ანიმაცია. თუმცა არც 3D animation-ზე ბაბუარს. თითოეული პერსონაჟის დიზაინი დასამახსოვრებელია და კარგად გამოხატავს მათ შინაგან სამყაროს. პერსონაჟებიც კარგადაა განვითარებული და ზოგიერთი ბავშვი უსაყვარლესია. ფილმის ისტორიაც საინტერესოა და ჭკვიანურადაა წარმოჩენილი სანტა კლაუსის მითის სხვადასხვა ასპექტების დასაბამები. მსახიობებიც ძალიან კარგად ახმოვანებენ თავთავიანთ პერსონაჟებს და საბოლოოდ ძალიან საყვარელი, სახალისო, საინტერესო და თან ემოციური ანიმაციური ფილმია. კლაუს ოსკარზეც იყო წარდგენილი წლის საუკეთესო ანიმაციური ფილმის ნომინაციაში და ალბათ დამსახურებულადაც. თუ ჩემსავით გულში მაინც პატარა ბავშვი ხართ და ამიტომ ყველა ახალ ანიმაციას უყურებთ, გირჩევთ კლაუსიც ნახოთ. ეს ის ფილმია, რომელიცაც ბავშვებიც, თინეიჯერებიც და ჩემნაირი ზრდასრული სულით ბებერი ხალხიც ძალიან ისიამოვნებს. ასე რომ ნახეთ. და დღეისთვის ბოლო ფილმი, რომელზეც მინდა გესაუბროთ, არის ფრანგული, ისევ ანიმაციური ფილმი I Lost My Body, ანუ სხეული დავკარგე. ფილმის რეჟისორი ჟერემი კლაპენია, ალბათ ასე ეკითხება, მაპატიეთ, და მთავარ როლებს ჰაკიმ ფაღი და ვიქტუარ დიბუა ახმოვანებენ. I Lost My Body-ს ორგანზომილებიანი ანიმაცია და თან უფრო დიდებისთვის ვიდრე კლაუსია. მგონი PG-13 რეიტინგი აქვს, რაც გასაგებია, რადგან არ ამგონია სულ პატარა ბავშვები ამ ფილმმა დიდად დააინტერესოს. საკმაოდ უცნაური ფილმია და არ მინდა შინაარსზე რამე ვთქვა, რომ შემთხვევით არ შემომეს
სპოილეროს. ფილმს ძალიან უცნაური თხრობის მანერა აქვს. ისტორია დროში არეულად ვითარდება და ახლა რომ ვფიქრდები, მეცინება იმაზე თუ როგორი დაძაბული ვუყურებდი. საკმაოდ აბსურდულ მომენტებს ფილმში. ახლა სიტყვით რომ გადმოვცე, ალბათ რაზე ვნერვიულობდი. ყველაზე უცნაური წინადადება გამოვა, რაც კი ოდეს მე ვინმეს უთქვამს მთელი სამყაროს ისტორიის განმავლობაში. ანუ ამით იმის თქმა მინდა რომ ფილმი ძალიან ჩამთრევია. 100%-ით ჩართული ვიყავი ისტორიის მსვლელობაში, მაშინაც კი როდესაც ეკრანზე საკმაოდ არარეალური, აბსურდული კადრები იყო წარმოჩენილი, ასე ვთქვათ. პერსონაჟებიც კარგად არის განვითარებული, იმაზე უკეთესად ვიდრე ამას ანიმაციისგანველი ხოლმე. ანიმაციის სტილიც განსხვავებული და არა ჰოლივუდურია, ასე ვთქვათ. რაღაც კადრები ძალიან შთამბეჭდავი და ლამაზია და მგონებაში ალბათ დიდხანს დამრჩება. მსახიობებიც ბუნებრივად ახმოვანებენ პერსონაჟებს და მოკლედ ძალიან დადებითი შთაბეჭდილება დამიტოვა მთელმა ფილმმა. I Lost My Body კიდევ ერთი ფილმია, რომელიც ოსკარზე იყო წლის საუკეთესო ანიმაციური ფილმის ნომინაციაში წარდგენილი და იმედი ნამდვილად არ გამიცრუა. თუ გინდათ დაძაბული და ცოტა უცნაური ანიმაციური ფილმის ყურება საინტერესო ისტორიითა და დასამახსოვრებელი პერსონაჟებით, I Lost My Body სათქმელო ფილმია. უბრალოდ სულ პატარა ბავშვებისთვის არ იქნება საინტერესო. 13 და ზევით. დღეისთვის სულ ეს იყო მეგობრებო, შედარებით მოკლე-მოკლე განხილვები შემოგთავაზეთ, მაგრამ იმედია ამ ორი ანიმაციიდან ერთ-ერთი მაინც გაგაცანით და მოგეწონებათ. თუ ეს ფილმები ნანახი გაქვთ, გთხოვთ თქვენს გამიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები, ძალიან მაინტერესებს. და რაც თავარია, The Two Popes თუ გაქვთ ნანახი, მოგეწონათ ფილმი? ან გახსოვთ ფილმი? ან რა ვიცი, არ იყო მოსაწყენი? მარტო მე ვარ ესეთი უგულო? Anyway. ახლა კი როგორც ყოველთვის, უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Bye.